რუსთავის ერთ-ერთ კოლონიაში გარდაცვლილი პატიმარი სახლში გადაასვენეს. ცხედარი ჩოხატაურის რაიონის სოფელ ბუკნარშია დასვენებული. ოჯახის წევრები თვითმკვლელობის ვერსიას გამორიცხავენ და ძალადობრივ სიკვდილზე საუბრობენ. 35 წლის ირაკლი მდინარაძის გარდაცვალების შესახებ ოჯახს არა საპატიმროს ადმინისტრაციამ, არამედ მდინარაძის თანამესაკნემ ტელეფონით აცნობა. პატიმრის მეუღლის ინფორმაციით ცხედარს ყელისა და თავის არეში დაზიანებები აქვს მიყენებული. რაღაცა კანონები იცვლებაო. ხო და 2000 დოლარი მინდაო რომ ადვოკატის ფულიო რომ ადვოკატი ვნახო თუ აქ არისო ადვოკატიო. ხო და გამიკეთებსო რაღაცას საქმესო. ეს ფული სხვა რამის უჭირდებოდა. ვიღაცას ანუ ალი ქონდა ან რაღაც ეგ ნამდვილად მეთხოვდა. რა თქმა უნდა ვიღაცა თხოვდა რაღაცის ანასწვის, ვალი ქონდა ან რაღაც